სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისაც მიდისაითა. დღეს არის ტკივნეული დამავდროულად სასიხარულო დღე. ტკივნეული არის იმის გამო, რომ უფალს უწევს სიტყვების თქმა, ამას ყოფთეთ მოსახსენებელად ჩვენ, და რაც ნიშნავს იმას, რომ უფალი ჩვენთან ისე აღარ იქნება, როგორც მოციქულთა ეპოქაში იყო, მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვეძლევა საშუალება უფალთან ზიარებისა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და თავად დღე, როდესაც აღსრულდა საიდუმლო სერობა, მოგესენებათ, არის პასექი. და აი ეს გარემოება ძალიან ბევრი რამის მთქმელია, და უფრო მეტი სასიხარულო უწყება ახლავს ამასთან. სასიხარულოა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საიდუმლო სერობა აღესრულება პასექის დღესასწაულზე და აღმასრულებელი არის ქრისტე, ძველი ებრაული ტრადიციის თანახმად პასექის დროს, პასექის მომხსენებელნი, როდესაც აღასრულებდნენ პასექის ტრადიციას, ოჯახის უფროსი იხსენებდა ისრაელიერის გამოსვლას ეგვიპტის მონობისაგან, იდგნენ ფეხზე, არიყმენ მჯდომარენი, ეჭამდნენ მწარე ბალახს და ხმიადებს გამომცხვარს, და სწრაფად უნდა ეჭამათ ზოგადად პასექის ტრაპეზი, ანუ ის, რაც ყველაფერი დაკავშირებული იყო ტრადიციულად ამ დღესთან. მაგრამ აქ აბსოლუტურად სხვა რამ ხდება. არც ფეხზე დგანა, არც ისრაელი ერის მონობას იხსენებს უფალი, არც სხვა რაიმე ტრადიციული აღესრულება, არამედ ყველაფერი არის ახალი. ეს ნიშნავს იმას, რომ აღსრულდა სიტყვები, რასაც უფალი ამბობს, მცნებასა ახალსა მოგცემ თქვენ. აქ იგულისხმება ის, რომ დასაბამია ახალი აღთქმისა, დასაბამია სიხარულისა, დასაბამია განახლებისა. ყველაფერი ძველი და ყველაფერი წინასწარ მოსწავებული, ყველაფერი წინასახეობრივი, ყველაფერი, რაც მესიის მოსვლასთან არის დაკავშირებული, ბარდება წარსულს და იწყება ახალი ცხოვრება, ახალი აღთქმა, ახალი მცნება, ახალი ამოსუნთქვა სულიერ ცხოვრებაში. და იმისათვის, რომ მადლით ახსავსე იყოს ცხოვრება, აუცილებელია მადლის წყაროსთან, ანუ ღმერთთან ურთიერთობა. და აი ამ ურთიერთობის საშუალებას ვიტოვებს ჩვენ ღმერთი. მრავალი სიტყვები ამასთან დაკავშირებით გაგრძელებული ოთხ თავში, მაგალითად: ამას ყოფთეთ მოსახსენებელად ჩემ, და რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს ისკსა ჩემსა, იგი ჩემთან აღიეს და მე მისთანა. ესეც უცნაური ფორმა არის ძველი აღთქმის მოქალაქისათვის. და თუ ადამიანი რჩება ძველი აღთქმის მენტალობით, რა თქმა უნდა, ვერ მიმღებელია ამ სიტყვებისა, ვერ გაითავისებს ყოველივას, უფრო მეტის დაბკლდება კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წარმის შემდგომ ღმერთი უხსნილებს კაცობრიობას ხორცით, როდესაც წარმის კლიმატი შეიცვალა ნოეს და მის შთამომავლებს, მის ძებს, სემს, ქამს და იაფეთს, ეს მის სიტყვები, რომ ჭამონ ხორცი, რომ ყოველი სულგმულის ჭამა შეუძლია ადამიანს, მაგრამ არ უნდა ჭამონ ხორცი სისხლთან ერთად, რადგან სულგმულია იგი. ანუ ეს არის ჯულდებითი მოწმობა, რომ არ შეიძლება უმი ხორცის და არ შეიძლება სისხლის ჭამა. და ამის საპირისპიროდ უფალი ამბობს, რომ ესე არ სისხლი ჩემი, მაგრამ არა საპირისპიროდ, არამედ განახლებულად, ესე არ სისხლი ჩემი ახლი საღთმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული მისატებელად სოდვათა. მაგრამ საპირისპიროდ არის მათთვის, ვინ ძველ აღთმისეული გონებით მიუდგება ყოველივე ამას. და ჩვენ ვიცით, რომ 30-თაგან, ანუ მოციქულთა შორისაც, მრავალი ადამიანი დაბრკოლდა ამ სიტყვების გაჟღერების შემდგომ და ვერ გაიგეს ეს სიტყვები, იმიტომ რომ, როგორც უკვე ვთქვი, ძველი აღთქმის მენტალობა და ცნობიერება ამ სიტყვებს ვერ იღებს. მაგრამ როდესაც ადამიანი ახალ აღთქმისეულ ეკლესიაში იჩენს არა ჯანს აღკრძალვას, საკუთარ თავს განიკითხავს და განუჩინებს უზიარებლობას, არის თუ არა ესეთი ადამიანი განახლებული გონების მქონე? ანუ როდესაც პავლე მოციქული ამბობს გონების განახლებაზე, აქვს თუ არა ეს მდგომარეობა ადამიანს? რა თქმა უნდა, არა. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როდის და რა გარემოებაში ვეზიარებით ჩვენ ღმერთს. ვეზიარებით არა იმის გამო, რომ აღვასრულეთ იმარხვა. ვეზიარებით არა იმის გამო, რომ ჩვენ ვართ განწმენდილები. ვეზიარებით არა იმის გამო, რომ თქვით აღსარება, არამედ ვეზიარებით იმის გამო, რომ გვაქვს ღმერთთან ყოფობის უნარობა და რომ ღვთისმცნებას აღვასრულებთ, ამას ყოფთეთ მოსახსენებელად ჩემთან. და რომ ჩვენ ამ გზით მივდივართ მხსნელთან, და როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ვხედავთ იმას, რასაც
მოციქულის განვისმეთ იმას ვაკეთებთ, რაც არ გვინდა რომ აღვასრულოთ. აქედან გამომდინარე დაცემული ბუნების გამოვლინება, რადგან გავეზრწუნებს ჩვენ და ჩვენ არ გვაქვს ზალა და უნარი იმისა, რომ ღმერთთან ვიყოთ, ჩვენ გვჭირდება მხსნელი, ანუ დამდაბლებული მდგომარეობით მივდივართ მასთან. ეს თითქმის ყველა ვიცით, მაგრამ რაც უფალმა მოგვანიჭა გამოხსნით, ანუ სოტერიოლოგიური ღვაწლით, გამოხსნელობითი ღვაწლით, რაც აღსრულდა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამის ერთმთლიანობის დანახვა არის ყოველთვის უპირატესი. ანუ არამარტო შობა, რომელიც თავისთავად რა თქმა უნდა სიდიადეა, არამარტო აღდგომა, არამარტო ჯვარცმა, არამედ ყველაფერი ეს ერთად და კრებსითად, არამარტო თუნდაც საიდუმლოსერობა. და მე მინდა მოგიკითხოთ პატარა ტექსტი, რომელიც არის ვასილი დიდის მსახურებაში, და ეს ტექსტი ძალიან მოკლედ ყოველგვარი ზედმეტი საუბრის გარეშე წარმოგვიჩენს, თუ რა არის დღევანდელი დღის სიდიადე, რა არის საიდუმლოსერობის მნიშვნელობა. უფლის სიტყვებია გახსენებული: ამას ყოფდეთ მოსახსენებელა ჩემდა. და რატომ უნდა აღასრულოთ ეს უფლის მოსახსენებელა? თითქოს უფალი მეუბნება: ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როდესაც გვესმის კვერექსი, როდესაც გვესმის საიდუმლო ლოცვა, როდესაც გვესმის ნებისმიერი საღვთისმეტყველო ტექსტი, რომელიც ლიტურგიკული ერთობით გამოირჩევა, ყველა ეს ტექსტი არა მარტო ბასილი დიდის სულის ნაყოფია, არამედ უშუალოდ მისი პიროვნული ნებით ღმერთთან ურთიერთობის ნაყოფია. ანუ სულიწმინდა კარნახობდა ყველა ამ მამას. და ფაქტიურად უფალი გვეუბნება ამ სიტყვებს, რაც ბასილი დიდმაც დაგვიწერა ჩვენ: ეს აღასრულეთ ჩემ მოსახსენებლად, რადგანაც რამე თუ რაოდენ გზისცა, ჭამდეთ ხორცს ამას და სასუმელს ამას უმიდეთ, რადგანაც რამდენჯერაც მიახლები ჩემ წმინდა სისხლს და ხორცს და შეჭამთ ჩემს ხორცს და დალეთ ჩემს სისხლს, უფალი ამბობთ, სიკვდილსა ჩემსა მოიხსენებდეთ. და შეუძლებელია, აი ამით დაასრულოს უფალმა, რომ ამით გაიხსენებ ჩემს სიკვდილს. აქ არ უნდა დამთავრდეს და არც მთავრდება, იმიტომ რომ ღმერთზე არის აქ საუბარი. სიკვდილსა ჩემსა მიუთხრობდე და აღდგომასა ჩემსა. და არა მარტო აღდგომას, ნახეთ როგორ არის ნათქვამი: აღდგომასა ჩემსა აღიარებდეთ. ანუ აქ სარწმუნოების დამოწმება. და ასევე: ჩვენცა უკვე მე უფეო, არა მარტო მისი სიკვდილის, ჩვენი ცოდვის გამო სიკვდილის, არა მარტო ჩვენი გამოხდისათვის მისი აღდგომის აღმღიარებელნი ვართ, არამედ მომხსენებელნი საცხოვრებელთა ნებათა მისთა. ყველა ის ტანჯვა, რომელიც ჩვენი სულიერი ცხოვრების საწინდარი გახდა, ყოველივე ამას ვიხსენებთ ჩვენ. და რა არის ეს? ცხოვრის მყოფელისა ჯვარისა. ჯვარი ქრისტეს გარეშე არის ჩვეულებრივი გელიოტინა, ანუ ჩვეულებრივი დასჯის სიარავი. მაგრამ ჯვარი ქრისტეს მიერ, ანუ ჯვარზე ჯვარცმული ქრისტე და გამომდინარე ფასეული ხდება ჯვარი, და არა მარტო ფასეული, არამედ ცხოველ მყოფელი, სიცოცხლის წყაროა ჩვენთვის. და არა მარტო ჯვარც, არამედ სამდღე დაფლვა. და არა მარტო სამდღე დაფლვა, არამედ აღდგომა იმ კუდრეთით, კვალად აღდგომისა. და არა მარტო აღდგომა, არამედ ზეცად აღსლვისა. და არა მარტო აღსლვა ზეცად, არამედ მარჯვენი ღმრთისა და მამისა დაჯდომა დიდებით და საშინელად მეორედ მოსვლისა შენისა. ანუ ყველაფერ ამას ვიხსენებთ ჩვენ. და რას ნიშნავს მარჯვენი ღმრთისა და მამისა დაჯდომა? ეს ნიშნავს იმას, რომ ის პირვანდელი მდგომარეობა ადამისა, რომელიც პირველ შეცოდებამდე ჰქონდა ადამს, აი ამ მდგომარეობით, ანუ ადამიანური ბუნებით ამაღლდა ღმერთი, და აი ეს ჩვენი დაცემული ბუნება, შებღალული, შესვარული, ცოდვის მიერ აღამაღლა, აღადგინა, განავრცყინვა და მამის მარჯვენით მჯდომარე ამ ადამიანური ბუნებით. ანუ აი ეს წყალობა მოგვანიჭა ჩვენ ღმერთმა, და ამავდროულად არა შიშით, არამედ სიხარულით, იმ სიხარულით, რომელიც ჩვენ გვესმის გამოცხადების ბოლო სიტყვებში: ჰე მოხვიდოდე უფალო, აი ამ სულის კვეთებით უნდა გვახსოვდეს ჩვენ მეორედ მოსვლა. და აქედან გამომდინარე არის ბოლოს ეს სიტყვები: შენი შენთაგან, შენ და შენ წირველნი ყოველთა და ყოველისათვის. და ჩვენ მას წირავთ იმას, რაც თავად მან მოგცა ჩვენ, რადგანაც არაი გვაქვს შესაწირავი წინაშე შენსა, როგორც არის ნათქვამი. და შენ და შენ წირველნი, ანუ მას აგულებთ ამ სხვებს შეწირვას და
ყოველივესთვის და ყოველისათვის. არამარტო ჩემთვის, არამარტო ვიღაც ჩემი ახლობელისათვის, არამედ თითოეული ჩვენთაგანისათვის, ვისაც არ ვიცნობ. და ასევე ბასილი დიდის სიტყვებია საიდუმლო ლოცვებში: მოიხსენე უფალო, რომელთა უყვართ ჩვენ და რომელი გძულობენ ჩვენ. ანუ აქ ის სიტყვებია, რასაც უფალი ამბობს სახარებაში: გიყვარდე მტერნი თქვენი და კეთილსა უყოვდეთ მაჭირვებელთა თქვენთა. როდესაც ჩვენ არამარტო ჩემი თავისთვის უნდა ვწირავდეთ, არამედ ურთიერთარს უნდა ვიხსენებდეთ აი ამ მსახურებაში და ბასილი დიდი კიდევ უფრო დიდ ნიშნულს გვახსენებს სახარების სწავლებიდან გამომდინარე, არამარტო ერთმანეთს, არამედ იმ ადამიანებსაც კი, ვისაც ჩვენ არ უყვარო, ანუ რომელნი გძულობენ ჩვენ, ამას ახსენებს და ეს არის დღევანდელი დღის სიდიადე, ეს არის საიდუმლო სერობის დაწესების დღე, რომელიც როგორც უკვე თქვით, წინ ნაყარია სიხარულთან და ტკივილთან, მაგრამ ესაც სიხარულთან. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მართალია ხვალ არის ჯვარცმა უფლისა და შემდგომ კვირა დღეს აღდგომა მისი და ამ ყოველივეთი, ანუ ჯვარცმით არ მთავრდება. ჩვენ ვიცით, რომ ქრისტე აღსდგა მკვდრეთით, რომ ამაღლდა, რომ დაჯდა მარჯვენით ღმრთისა და მამისა და ასევე მოველით მის დიდებით მოსვლას. და უფალი შეგვეციოს ამაში, რომ ჩვენ ვიყოთ გამზადებულნი მასთან ერთობით, მისის თანახორთან ზიარებით განმტკიცებულნი და ყოველივე ეს იყოს წინდი ჩვენი ცხოვრებისა, ამიტომ რომ ზიარების წინა ლოცვებში ეს ხშირად არის ნახსენები: წინდა ცხოვრებისა საუკუნო ისა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.